ამასობაში 2 მარტია შუადღე და რა არის ახალი მოყვები ამ ვიდეოში. სანამ ყურებას გააგრძელებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გააკეთეთ დონაცია. დიდი მადლობა უნდა მინდა უთხრა იმ ხალხს, ვინც ვერჩი უდგას ნეონიუს. სიტყვით იქნება თუ ფინანსებით, ყველას ძალიან დიდი მადლობა და კარგია რომ ესეთი ხალხი არის და არც ისე ცოტა სხვათა შორის. ყველას ძალიან დიდი მადლობა. ხო, რა ხდება ეხლა საინტერესო სამყაროში, მოკლედ ლონდონშია დიდი თავყრილობა დაგეგმილი ევროპელების. ზელენსკი მოგეხსენებათ იქ არის. ჩავლენ ეს ევრობიუროკრატები, ურსულა და რაღაც სხვა მაღალჩინოსნები, ნატოს ხელმძღვანელობა და ევროპის წამყვანით შედარებით ისეთი დიდი ქვეყნების პირველი პირები. ბალტიის პირელებს კიდე არ დაუძახეს და საშინლად გაბრაზდნენ ბალტიის პირელები. რატო არ გვეძახით ხოლმე ესეთ შეკრებებზეო? ჩვენო რაღაც გეგმა გვაქო. ხო, ნუ რა ვიცი, ალბათ ონლაინ ჩართავენ თუ რამე გეგმა აქვს და ხო, მოусმენენ მაგათაც. ხო, სხვათაშორის იგეგმება ზელენსკის შეხვედრა ბრიტანეთის მეფესთან. და იმედია ვიღაცა ურჩევს რომ სპორტულებით არ გაიჩიტოს და ფრაქში თუ არა კოსტუმში მაინც მივიდეს მეფესთან რა. ხო, რაღაცა ისინი არასწორი ინფორმაციები ვრცელდება, რომ თითქოს ამ შეხვედრაზე გადაწყდება რაღაც ასეულობით მილიარდი ევროს უკრაინისთვის გამოყოფის საკითხი. არა, ესე არ არის. ზოგადად იმსჯელებენ ევროპის თავდაცვის ბიუჯეტის გაზდაზე და რაღაც შეიძლება ფონდი შექმნან, ან თითოეულმა ქვეყანამ აიღოს თავის თავზე ვალდებულება, რომ სამხედრო ხარჯებს გაზრდებს და რაღაც წლებში გაწერილი შეიძლება ხო რაღაც ასეულ მილიარდობით ევროზე იყოს ლაპარაკი, მაგრამ ეს უკრაინას არ აძლევენ. თავიანთ თავდაცვაზე ფიქრობენ დამწარებულები იმ ფონზე, რომ ხედავენ, რომ ამერიკა საერთოდ ხელების დაბანას აპირებს მაგ საკითხში. ხო, ეს არის საინტერესო. საქართველოში რა ხდება ეხლა? რაღაცა უჩვეულო და ცოტა საეჭვო სიწყნარეც არის. ეს ხაზარაძის Dream Team-ი დასავლეთშია გასული და ვითომ სტიქიას ებძვის. ხო, რაღაც მოჩვენებით სურათს ქმნიან და რაღაც ვიდეოებს იღებენ, რომ აი თურმე ხაზარაძე რო არა სტიქიას ვერ გაუმკლავდებოდით. ხო, სადღაც გაუჩინარდა დოი თავის თეატრით. თუ ვინმე მიცით სად არის ჩვენი თეატრი და რა შვება, დაწერეთ კომენტებში. ხო, საერთოდ არის გაუჩინარებული 1-2 საშიში ტიპი. ჯაფარა და ხოშტარა მაგალითად. და ვფიქრობ რაღაცას ნამბოზრობენ. ეხლა არ თქვა არიკადრებენ ეგენიო და კაი საქმით არიან დაკავებულები. რაღაც ემზადებიან. სხვათაშორის მე ველოდები ამ ჩვენი აკაცუკო ოპოზიციის გააქტიურებას. ამ კვირაში არა, აქ მოკლე კვირაა, დედის დღე, იქ 8 მარტი რაღაცები, აი უკვე შემდეგი კვირიდან ვფიქრობ და მგონია რომ რაღაც ფინანსებიც ამისთვის უკვე მოძიებულია და შეიძლება ქვეყანაშიც არის შემოსული. ამერიკისგან დახმარება რა თქმა უნდა ამ NGO-ებს და ოპოზიციას შეუწყდათ USAID-ის დახურის შემდეგ. მაგრამ ევროპული დახმარება მოდის, ოფიციალურადაც გამოყვეს რაღაც თანხა და ჩემი აზრით ჩემუდმებითაც ეზიდებიან. ხო, და რაღაცეები აქტიობებისთვის მე მგონი თანხები არის. საზღვარი პრინციპში რამოდენიმე მიმართულებით ღია გვაქვს და ეს არ უნდა იყოს პრობლემა მაგათთვის. ხო, აი ნახოთ როგორ გამართდება თუ არა ჩემი ვარაუდი. ხო, კიდე რა იყოს საინტერესო საქართველოში? რაღაც სტატისტიკა გამოქვეყნდა, ინდოელი სტუდენტების რაოდენობა არის სერიოზულად გაზრდილი და 20,000 ინდოელი სტუდენტი სწავლობს თურმე საქართველოში. 16 კერძო უმაღლეს სასწავლებელში და 4 სახელმწიფოში. ხო, ეს კარგია იმ თვალსაზრისით, რომ შემოსავალია რა ეს სტუდენტები. შარშან მაგალითად 900 მილიონი შემოსავალი ჰქონდა უცხოელი სტუდენტებისგან. ეს თვითონ სწავლის საფასურს რო იხდიან და ნუ აქაც ცხოვრება და ის ხო უნდა თბინას გირაობენ, საჭმელს ჭამენ და ასე შემდეგ. ხო, და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ეს და სხვათაშორის მე ვფიქრობ, რომ ეს კარგია, რაღაც საგანმანათლებლო ხაბად ყალიბდება საქართველოს და როგორც ჩანს განათლების რაღაც მიმართულებებში რეგიონში ლიდერები ვარ და მოდის ხალხი აქ სასწავლებლად.
ფიქრობ, რომ ამაში სერიოზულ წვლილს შეიტანს ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტიც რო ამოიქოქება რა. ხო, ეს ახლა რატოა კარგი საგანმანათლებლო ხაბათ რო ყალიბდები რა, ეს ახლა ინდოელი სტუდენტები ხო ძირითადად სამედიცინოზე სწავლობენ. ანუ მედიცინის თვალსაზრისით წინსვლები გვაქვს და არის პერსპექტივა, რომ რეგიონის სამედიცინო ხაბათად ჩამოყალიბდეთ. ანუ სამკურნალოდ ეხლაც არის ეგ ტენდენცია, მეზობელი ქვეყნებიდან ჩვენთან მოდიან სამკურნალოდ, მაგრამ კიდევ უფრო თუ განვითარდება ეს სექტორი, კარგი იქნება რა და სამედიცინო ტურიზმი თუ რაც ქვია ამას, მოკლედ საკმაოდ შემოსავლიანი რამ არის. და პლუს ტექნოლოგიური უნივერსიტეტის და იმის განვითარებამ შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ მაღალ ტექნოლოგიურმა კომპანიებმა გააკეთონ აქ თავიანთი წარმომადგენლობები და რაღაც მაღალ ტექნოლოგიური წარმოებაც გაიხსნას რა პერსპექტივაში. სადაც ბევრი კარგი სპეციალისტია, ეს ინჟინერი იქნება, IT სპეციალისტი თუ რაღაცა, ხო, იქ მსგავსი წარმოების გახსნა უფრო მომგებიანია და შეიძლება ამ მიმართულებითაც წინსვლა იყოს და საკმაოდ დიდი შემოსავლები მივიღოთ აქედანაც. ეს იყო სულ დღეს, რაც ხდება საინტერესო საღამოს დაველოდოთ ევროპელები რას იტყვიან ნახოთ.